გურა მოდიში არიან გათავისუფლა ფოლკლორის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი უშიკიშვილი. მე დამაინტერესა გიორგი უშიკიშვილის მიერ მიცემულმა ინტერვიუმ და მინდა ამონარიდი წაგეკითხოთ ამ ინტერვიუდან. გუშინ სამსახურში მიახლა კულტურის სამინისტროს აუდიტი, რომელმაც პირდაპირ განიცხადა, რომ პრემიერ-მინისტრის დავალებაა, რომ სასწრაფოდ გაგიშვან სამსახურიდან და იქნებ შენით დაწერო განცხადებაო. უარი რომ ვუთხარი მირჩია, იქნებ იფიქრო, რა გინდა რომ ფინანსურ პოლიციაში დაგიბარონო. მე პირადად ქაბუტონ თინა, აი ამ ინტერვიუდან ამონარიდის კითხვისას ძველი ხელისუფლების ხელწერა გამახსენდა. თქვენ რა სიტყვით ამ? როგორც ჩანს მისმა მეგობრებმა ნაციონალურ მოძრაობიდან დაუწერეს ეს ტექსტი, რომელიც მას უნდა ეთქვენ, იმიტომ რომ ძალიან სასაცილოა, ხა ვიღაც აუდიტორი მივიდა და უთხრა პრემიერ-მინისტრის დავალებით მოვედიოდა. ხა როგორ ფიქრობთ, თქვენ სერიოზულად გჯერათ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ირაკავს კულტურის სამინისტროს აუდიტის სამსახურის თანამშრომელს და ერთი ეგვიჭი გამინთავისუფლეს სამსახურიდან? აი ქაბუტონ თინა, როგორ გეთანხმებით რომ ესე არ არის? აი ამ ესეთი ფაქტები ხომ შეიძლება მომრავლდეს კიდე? კი, დავიწყოთ იქიდან, გვარი სახელი, გვარი სახელი, როდის, სად, ვინმე მოწმეთოა, თუ არსებობს რაიმე საშვი დაშვებული შენობაში ამ ადამიანზე, რომ ის ნამდვილად შევიდა გიორგი უშიკიშვილს ჯერ.